მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო, მაგრამ სანამ ტაროს გავშლიდეთ და სანამ ჩვენი საქმით, ასე ვთქვათ, დავკავდებოდეთ, მანამდე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, იესო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის დღე და ესარეთ მრავალს. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ საუბარს, ტარო გაიშლება თქვენთვის, მათთვის, ვინც ხასიათზე ვერ ხართ. ვინც ხართ უფრო მოწყენილობისგან მიდრეკილი და მოდით ერთი განვიხილოთ. რა არის მიზეზი? რატომ ხართ მოწყენილი? გამოსავალი რომ ყოველთვის არის, ალბათ დაგავიწყდათ. ნახოთ, აბა შევხედოთ ერთი. პირად საკითხებთან დაკავშირებით. როგორ ხედავთ ქალბატონებს? მართალია მიმდინარეობს საჯარო გაშლა, მაგრამ შეიძლება ზოგიერთზე რეზონირდეს, ზოგიერთის ცხოვრებას მიესადაგოს და ზოგიერთის ურთიერთობას მიესადაგოს. აი ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ახლა ტაროსაგან. მოკლედ ჩავუსხდეთ, გავერთოთ ხო? ნახოთ რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის, ვინც მოწყენილია პირად საკითხებთან დაკავშირებით, ვინც მარტო გრძნობს თავს. ნახოთ. ქალბატონებისთვის, შემდეგ მამაკაცებისთვის შევეკითხოთ. ქალბატონებისთვის ნახოთ, აბა როგორ ხედავთ. ქალბატონებო, თქვენი პარტნიორი აქ ამოვიდა ასეთნაირად. ნახეთ, შეხედეთ, ხო გახსოვთ ტარო რებუსის პრინციპით რომ მუშაობს? ვკითხულობთ უფრო სწორად, რებუსის პრინციპით ვკითხულობთ. პირველი არგანი, შემოპარული ადამიანი, რომელიც გარბის. ეს არც ყოფილა თავიდან. Ну, რაღაცნაირად თქვენ გეგონათ, რომ ეს იყო სერიოზული ურთიერთობა, მაგრამ თავიდანვე მას არ ქონდა ნიადაგი. და მესამე, პიროვნება, რომელსაც სურს მხოლოდ გართობა ურთიერთობაში. ურთიერთობა, გართობა. ეს არ მოიაზრება, როგორც ოჯახის შექმნა, როგორც სერიოზული ურთიერთობა არ მოიაზრება. ეს არის დროებითი ურთიერთობა. ეს არის მამაკაცის საყვარლის სტატუსით და არა მეუღლის სტატუსით. აი ესე, ქალბატონებო, ჩემოკარგებო. თქვენ მე ვიცი რაზედაც ნაღვლობთ. გაქვთ კითხვის ნიშნები სწორედ აი ამის გამო, რომ ამჩნევთ ამ პიროვნებას თქვენს მიმართ უყურადღებობას, რომ დაიკარგება ხოლმე 3-4 დღე, ხო? არ გეკონტაქტებათ, არ გირეკავთ, არ გწერთ, რა შეასაქმე, სად წავიდა კაცი, სად წავიდა? სად წავიდა და ორგულობას აქვს ადგილი? რა თქმა უნდა, თქვენთან იყო, მობეზრდა ახლა ეს ურთიერთობა, ახლა სხვას აბავს. აბა ვნახოთ ერთი თქვენს მიმართ გრძნობები კონკრეტულ პიროვნებას, ნახოთ. კონკრეტულ პიროვნებას თქვენს მიმართ გრძნობები. თქვენ მისთვის სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი ქალი იყავით. მნიშვნელოვანი ადგილი დაიჭირეთ მის ცხოვრებაში. ასეთი სიყვარული, ასეთი დამოკიდებულება, რაც თქვენგან ჰქონდა, ამ ადამიანს მეორედ და მესამედ აღარ ექნება, იმიტომ რომ აი ასეთი სიყვარული მხოლოდ ერთხელ, ნუ ჰა, ორჯერ შეიძლება დაუდგეს მამაკაც ცხოვრებაში, იმიტომ რომ აი ასეთი მოსიყვარულე ქალი, რასაც რა ენერგიაც თქვენ გაგიციათ მისთვის, ეს ბევრს არ შეუძლია. თქვენ ახლა ასეთ მდგომარეობაში იმყოფებით. ამ პიროვნებას არასოდეს არ დავიწყდება ეს ბედნიერება თქვენთან ერთად გატარებული დღეები, არასოდეს. მაგრამ მოხდა რაღაცა. აბა ვნახოთ ერთი, რამ შეგიშალათ ხელი თქვენ და საერთოდ მისი გასვლის მიზეზი ვნახოთ. აბა ეს დროებითია თუ სამუდამო? ეს ბოლოს შევეკითხოთ. მისი გასვლის მიზეზი. აი აქ ამოვიდა გართობის კარტი. აი ეს არის უბრალოდ მობეზრება. გართობა, მობეზრდა ერთ ადამიანთან, თუნდაც სიყვარულში ყოფნა, მობეზრდა. აქ მე ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რომ თქვენ უბრალოდ ზედმეტი სიყვარული აჩვენეთ მას. თქვენ როგორც აი წაკითხული წიგნი იყავით უკვე მისთვის, წაკითხული წიგნი კი უინტერესოა. დავკეცავთ და შემოვდებთ ხოლმე თაროზე, მე მგონი, იცით ხო?
ამიტომ ყოველთვის საინტერესო უნდა იყოთ მამაკაცისთვის, ყოველთვის ცოტ-ცოტა დოზირებულად უნდა აეჭვიანოთ ის, თუ გინდათ რომ შეინარჩუნოთ ბოლომდე. აი ესეთი პასუხი იყო ქალბატონებისთვის, რომლებიც რაღაცნაირად დასევდიანებულები არიან ეხლა პირად საკითხებთან დაკავშირებით. კითხვის ნიშნები სევდა, რატომ გავიდა, დაბრუნდება თუ არა და ასე შემდეგ. აი ესეთი იყო მოკლე პასუხი. შემდეგ მამაკაცებისთვის ეხლა. მამაკაცებისთვის შევეკითხოთ, აბა ვნახოთ. მამაკაცები მოწყენილები, პირად საკითხებთან დაკავშირებით. ნახოთ, როგორ ხედავთ და როგორ ხედავთ. მამაკაცები პირად საკითხებთან დაკავშირებით მოწყენილები რომ არიან. სამყარო თქვენს მხარეს არის. ეს პიროვნება, ვიზედაც ხართ შეყვარებული, შვენი ვრად გრძნობს თავს და თქვენ რატო ხართ მოწყენილი, მაინც ვერ გავიგე. ხართ მოწყენილი იმიტომ, რომ თქვენს გვერდით არ არის და თქვენთან არ არის ესეთი ბედნიერი? ნუ რას ვიზავთ? იმას ისე ურჩევნია. შვენი ვრად კარგა თავისუფლად არის ქალი. აბა ვნახოთ ერთი თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ აი ასე გამოიყურებით, უპერსპექტივოდ. უპერსპექტივოდ ხელი ჩაქნეული და ნუ უიმედოდ. კარები გამოკეტილი. აქ არის უსიყვარულობა. ნუ ამ შემთხვევაში ცალმხრივი სიყვარული ჩანს თქვენი, იმიტომ რომ თქვენზე ვსაუბრობ მამაკაცებო, ხოლო ის არ ჩანს. ის არ ჩანს საერთოდ. აბა ვნახოთ ერთი. იმას თუ აქვს გზნობები რამე თქვენს მიმართ. არა, აქ ნუ ამოვიდა მამაკაცის არკანი. ის თქვენ განგიხილავთ თავის გონებაში, როგორც აი მარტო სული, მარტო ხელა, უხასიათო, უბედური და ასე შემდეგ. მის თვალში ხართ აი ასეთი პიროვნება, თუმცა ძლიერი. ასეთი პიროვნება, თუმცა ძლიერი. აბა ვნახოთ ერთი. თქვენი პარტნიორის დაბრუნება რამდენად არის პერსპექტივაში? მამაკაცებო, თქვენი პარტნიორის დაბრუნება რამდენად არის პერსპექტივაში? ნახოთ. ისევ თქვენი ფიქრები ამოდის აი ამ პიროვნებაზე, თქვენი ფიქრები თქვენს პარტნიორზე და ვნახოთ ეს ქალბატონი თუ დაბრუნდება. ეს ქალბატონი ზოგადად ამ ქალბატონს მეგონი პირადი საკითხები საერთოდ აფიქრებს, კი როგორ არა აფიქრებს და ვერ გზნობს თავს კარგად პირად საკითხებთან დაკავშირებით. აბა ერთი შევეკითხოთ. შევეკითხოთ. ღვთისმადლი ამოდის. ერთი წამით მინდა ერთი ტარო მოვიტანო. გუსტავ კლიმტის ტარო, რომელიც მხოლოდ ქალებისთვის არის. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ მამაკაცებზე და მამაკაცების პარტნიორ ქალებზე. აი ამ ქალის მდგომარეობა მაინტერესებს და დაგიბრუნდებით ერთ წამში. აი მოვიტანე. ანუ ჩვენ გვაინტერესებს, ესე იგი მამაკაცებო, თქვენი პარტნიორი ქალი რას ფიქრობს? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. არის შანსი, რომ ვიღაც ვიღაცებზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. არის პერსპექტივა. აბა ვნახოთ ერთი თქვენი ჩაფიქრებული. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს თქვენზე? ან საერთოდ რა მდგომარეობაშია? ვნახოთ ერთი რა მდგომარეობაშია. თქვენი ჩაფიქრებული პარტნიორი. ერთი, ორი. ვერთობით ხო? სერიოზულად არ მიიღოთ ახლა ეს ინფორმაცია. ესე იგი, აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც აი აქ გამოჩნდა, შვენი რა გრძნობს თავს. აქაც არის ტრიუმფალური, რა ქვია, ტრიუმფალური სვლა ერთ ტაროში და აი ამ ტაროშიც გამოჩნდა ტრიუმფალური სვლა. რაღაც გამარჯვებული, რაღაც თითქოს საკუთარ თავში დარწმუნებული და ასე შემდეგ. რაღაც ბედნიერებას ზეიმობს.
მაგრამ ეს არის დროებითი ბედნიერება. ეს არის როგორი ბედნიერება, იცი, თითქოს აი ვიღაცის დახმარებით რომ რაღაცას რომ მიაღწევს ადამიანი, აი ესეთი ბედნიერება. თუ თვითონ არ აღშნო, თუ თვითონ არ გამოიღებს შნოს, შეიძლება ჩამოიშალოს ეს ბედნიერება მის მხარეს. აქ ამოვიდა აგრეთვე მის მხარეს მეცამეტი არკანი, ეს არის დასრულება. მე ასე ვფიქრობ, რომ აი ეს ტრიუმფალური სვლა, რომელსაც გადის აი ეს თქვენი პარტნიორი ქალბატონი, ანუ ტრიუმფალურ სვლაში რას გულისხმობ? Ну, ცაკუდად არ მიაჩნია და დედამიწა ქალამნად. დარწმუნებულია თავის თავში, რომ ყოველას მოაწონებს თავს, რომ ყოველას უყვარს და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მოუტანს მას, რაც იცით, მარცხს. ეს არის მარცხი, მეცამეტი არკანი. აი ეს როგორც ბოლო წერტილი. მარცხი. აბა ვნახოთ. ვნახოთ შემდეგ როგორ გრძელდება ერთი ამ ქალბატონის. Ну, რომ შევამოკლოთ, ამ ქალბატონის ნაბიჯები მაინტერესებს თქვენკენ. ხომ გინდათ რომ გადმოდგას ნაბიჯი? ხომ გინდათ? ამ პიროვნებას თქვენ დაშირდებით მხოლოდ ფინანსების ან რაღაცა ბინის გამო. ნახეთ, რაღაცა ის ამოვიდა, ძალიან ისეთი 10-იანის მონეტები. რაღაცის საჭიროება, რაღაცა დაშჭირდება, აი ძალიან ისეთი მატერიალური საკითხის მოგვარება. ფული დაშჭირდება, ბინა დაშჭირდება და თავისი ცხოვრების კეთილმოწყობა. აი ამ შემთხვევაში შეიძლება დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება. და სხვათა შორის ფიქრობს ამაზე, უკვე იწყებს ფიქრს. უკვე იწყებს ფიქრს თუ როგორ დაბრუნდეს უკან, მაგრამ იმაშია საქმე, რომ უკან დასაბრუნებელი გზა ძალიან ვიწრო აქვს ამ ადამიანს. ძალიან დაავიწროვა, ძალიან და არ ვიცი მე რამდენად დაბრუნდება. აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრა. 10-იანის კვერთხები. არა. თქვენი შეხვედრა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ის შანსი, ის პერსპექტივა ამ ადამიანს უკვე გაშვებული აქვს ხელიდან. ის შანსი, ის პერსპექტივა, რაც ადრე ქონდა, ეხლა უკვე გაშვებული აქვს ხელიდან. როგორ გითხრათ, აი გაიფუჭა საქმე, გაიფუჭა სახელი, გაიფუჭა ცხოვრება, თქვენთანაც გაიფუჭა მდგომარეობა, ეს ურთიერთობა და ეხლა უკვე უპერსპექტივოთ არის. ეს ადამიანი არის, რო ვიტყვი, ენერგია გამოცლილი, გამოფიტული და შეიძლება ითქვას სამყაროდან დასჯილიც. სამყაროდანაც დასჯილი, ну, თავისი რის გამო, იცი, თავისი ტვირთის გამო, რა ტვირთიც აიკიდა მან. შეიძლება ეს ტვირთი იყოს სხვადასხვანაირი. ტვირთი, რომელიც ასე გინახეთ, ტვირთი, რომელიც ხვებმა აკიდეს, ან ტვირთი, რომელიც თვითონ აიკიდა თავისი ნებით. ანუ შარში თავის გაყოფა, ხო გესმით, ესეც ტვირთია. ეს ადამიანი არის ასეთი. ამ მდგომარეობაში. ამ მდგომარეობაში, აი ნახეთ. აქ არის 10-იანის კვერთხები მოცემული, 5 კვერთხი არის. წაღმდგომარეობაში 5 კვერთხი უკუღმა. ანუ მიაღწევს თავისას, მაგრამ ძალიან დიდი რისკის ფასად და ძალიან დიდი პერსპექტივის დაკარგვის ფასად, ისე რომ ფაქტიურად არ ზღირს. არ ზღირს, აი ასეთი ნაბიჯის გადადგმა, რა ნაბიჯიც მან გადადგა, უბრალოდ არ უღირდა. დაბა ვნახოთ ერთი თქვენთან, თქვენთან ურთიერთობას როგორ ხედავს. გუსტავ კლიმტის ტარო, ძალიან მომწონს ეს ტარო, ძალიან მიყვარს. ქალების სულიერ მდგომარეობას გადმოსცემს. თქვენთან ყოფნის სურვილი. თქვენი გრძნობები, ну თქვენი გრძნობები აქ ჩანს, ნახეთ. თქვენ აკვირდები ამ ადამიანს, ეს არის თასების რაინდი. თასების რაინდი, თქვენი მხედველობის არეშია ეს ადამიანი. თასები უჭირავს ხელში რაინდს და აკვირდება მას. და ნახოთ აბა
თქვენი ნაბიჯი მისკენ. Ну, а გამოხედეთ როგორც იმპერატორი. Იმპერატორი თქვენ უკვე გაძლიერებული. Გაძლიერებული და სხვათაშორის საკუთარ თავს ებრძვით, როგორ მოიქცეთ, გადადგათ თუ არა ნაბიჯი, თქვენში არის ორი მე. Რაღაც, აი ორი, ორსახოვნება. Ერთი ებრძვის მეორეს და გაჩერებთ რომ არ გადადგა ნაბიჯი, არ გადადგა ნაბიჯი, თავი შეიკავე, თავი შეიკავე, ყველანაირად თავი შეიკავე. გესმით? Ერთი, რომელიც წუხს თქვენს პიროვნებაზე. თქვენში არის ორი პიროვნება, ერთი ნებისყოფიანი, მეორე უნებისყოფო. აი ეს ნებისყოფიანი ებრძვის უნებისყოფოს, რომ გამოიჩინეთ ძლიერება, არ გადადგა ნაბიჯი. აი ესეთი სიტუაცია. მამაკაცებო, ეს იყო თქვენთვის. მოკლედ, თქვენი განწყობა ამოვიდა აქ. Да, ну, раз гирчевт таро, аба внахот ერთი. Раз гирчевт таро, мамакацебо, თქვენ. Раз гирчевт таро. Мамакацебо. Ай ам ситуацияში раз гирчевт. Ай, თქვენ ჩახართ აქ როგორ თავი თავადკიებული და ენერგიების გარღვევა, ენერგიების კარგვა ამ ფიქრებთან დაკავშირებით, გამუდმებული ფიქრები, გამუდმებული ფიქრები, ფიქრებს ვერ აჩერებთ, მოკლედ. ფიქრებს ვერ იოკებთ და ვერ კარნახობთ თქვენ თავს, რომ არა, ეს ფიქრი უნდა მოვრჩე, ეს ფიქრი უნდა გავდევნო ჩემგან, ვერ ერევით საკუთარ თავს. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, უთხარით საკუთარ თავს, მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას, ვხედავ ჩემ თავს, ვხედავ რეალობას. რამდენჯერაც ფიქრები მოვა, აი ეს უკუღმართული ფიქრები, იმ წუთში უნდა მიხვდეთ თქვენ რა თამაშიც მიდის. რასთან დაკავშირებით, ვისთან დაკავშირებითაც მოდის ეს ფიქრები, უნდა იცოდეთ რომ მისგან არის ეს გამოწვევა და მას უგზავნით თქვენ ენერგიას. უგზავნით და უგზავნით, უგზავნით და უგზავნით, რა გამოდის? რომ ის კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ არის ენერგო ვამპირი. სანამ თქვენ არ ჩახსნით ძაფებს ამ კონკრეტული პიროვნების ან კონკრეტული სიტუაციების მიმართ, მანამდე ეს ენერგიები გავა და გავა და შეიძლება ისე დასუსტდეთ, რომ მე საკუთარი თავისვისაც ვერ მოიცალოთ და ვერ მოახერხოთ საკუთარი თავის გადარჩენა, თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენს გვერდით ვიზედაც თქვენ გეფიქრებათ. არ ვიცი, ქურუმი ქალი ამოვიდა. ვითომ ის არის, ვიზედაც ფიქრობთ. ქურუმი ქალი, ეს არის ადამიანი, რომელიც არის წინასწარმეტყველი, რომელიც არის მესამე თვალი აქვს გახსნილი თუ რაღაც აი ესეთი, რომელიც რაღაც ენერგიებს ფლობს, მენტალურად სიტყვის ძალა აქვს მას, ნუ რაღაც აი ესეთი. და აგრეთვე თქვენ ჩახართ აი ესეთი გაძლიერებული ტუზის კვერთხებით. ეს უკვე ძალიან კარგია, მამაკაცებო, ტუზის კვერთხები, ეს არის სიძლიერე. რომ საკუთარ თავში მონახოთ ის ძალები, ის სურვილი, ის იმედი და ის მუხტი, რაც საჭიროა უბრალოდ ცხოვრებისთვის, წინ ნაბიჯების გადადგმისთვის, ენთუზიაზმისთვის, მოტივაციისთვის, დიახ, მოტივაციისთვის. ამის გარეშე, აი ამ მუხტის გარეშე, ამ ნაპერწკალის გარეშე ძალიან ძნელია ცხოვრება. თუ ადამიანს არ აქვს მუხტი, ნუ ჩათვალეთ, რომ მას დამთავრებული აქვს ცხოვრება და მიდის უკან უკან. და ამის უფლება არ აქვს ადამიანს, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიყვანა სამყარომ და მისი ნებაა ჩვენი წასვლა. ჩვენ თვითონ კი არ უნდა დავაჩქაროთ. სამყაროს ნებაა ჩვენი მოსვლა და ჩვენი წასვლაც. სამყარო ჩვენ გვეხმარება, ასეთნაირად სულიერად გაძლიერებაში გვიგზავნის, განსაცდელებს, სამყაროს მიერ გაკვეთილებს. ვისაც ნებისყოფა არ აქვს და ვინც გატყდება ამ ბრძოლაში, ამ გაკვეთილების სწავლაში, ამ განსაცდელებში, ის დაიღუპება. ასეთი ადამიანები იღუპება. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, ეს არის ჯუნგლების კანონი ფაქტიურად, რომ სუსტი იღუპება. Сусти, ბრძოლის უუნარო,
თქვენ ხომ არ ხართ ესეთი, ხო? ხომ არ ხართ? თქვენ ხომ ბრძოლის უნარიანები ხართ, ნებისყოფიანები, მამაკაცები, ძლიერები, ვაჟკაცები. თქვენ უნდა დაძლიოთ ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესო ცხოვრება გაქვთ, სხვათაშორის ძალიან საინტერესო ცხოვრება გელოდებათ კიდევ წინ. იმიტომ რომ აი ეს კარტი ამოვიდა ტუზის კვერთხებით, ეს არის ძალიან დიდი სიძლიერე, დიდი მუხტი, რომელიც გეძლევა თქვენ სამყაროდან. მუხტი იმისათვის, რომ ახალი ნაბიჯები გადადგათ. დიახ. ახალი ნაბიჯები წინ მომავლისკენ. ეს არის თქვენ. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შემომეგობრებო, რამდენი ხანი მისაუბრია, 20 წუთი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს. დაესწარით მრავალს და მეც თქვენთან ერთად დავესწროთ მრავალ ქრისტეს აღდგომას. გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად დაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.